გაზრდილი მოცულობის ავზი და მაღალი ეფექტურობა, ძლიერი შეღწევადობა, უსაფრთხო და სანდო, ჭკვიანი და მოსახერხებელი. გაიცანი DJI-ის უახლესი აგრო-დრონი, DJI AGRAS T40. იციაგებულებითა და კეცვადი დიზაინით, იგი უფრო პორტატული და მარტივად შესანახია. 11 მეტრიანი გაფრქვევის სიგანე ზრდის მის ეფექტურობას საათში 21.3 ჰექტრამდე. DJI AGRAS T40 არის საჰაერო აპარატი. არნახული სიმძლავრითა და შესაძლებლობებით. მაგნიტური დიზაინის წყლის ტუმბოები ქიმიური ნაერთებისგან სრულად ასუფთავებს ხომალდის ძრავს, რითაც ვიღებთ ნაკლებ კოროზიასა და მედგამძლეობას. გამაფრქვევლები ორმაგი ატომიზაციით უზრუნველყოფს უფრო თანაბარ გაფრქვევას. გაჟონის საწინააღმდეგო ცენტრიდანული სარქველი აკონტროლებს სითხის მაქსიმალურ გამოყენებას დანაკარგის გარეშე. ჩაშენებული შესაძამლის სისტემა მარტივად შეგიძლია ჩაანაცვლო გაფანტვის სისტემით. შეასხურიან გაფანტე როცა გინდა. გაფანტვის სისტემის 50 კილოგრამიანი ავზით DJI AGRAS T40 შეუძლია საათში ჰექტარზე 1 ტონა ნახევარი სასუქის შეტანა. ხომალდის ორმაგი ძრავი წარმოქმნის ძლიერ ქარს, რითაც მარტივდება ხეებში ინსექტიციდების სრულად შეღწევა. ბინოკალური ხედვა და ფაზური წყობის რადარი არის ინტელექტუალური დაზვერვის სენსორული სისტემა, სრულად ავტომატიზირებული 3D რეჟიმში. მაღალი სიკაშკაშის პროჟექტორი აძლიერებს დრონის ხედვას ღამით ფრენისას. უახლესი UHD FPV კამერა, რეგულირებადი გიმბალი უზრუნველყოფს უნაკლო HD ფოტოების გადაღებას. უახლესი ინტელექტუალური სამართავი პულტი და DRTK 2 მობილური სახმელეთო სადგური შესაძლებელს ხდის რეალურ დროში რუკების შექმნას, 3D მარშრუტების შედგენას, თაგორიანი რელიეფის ბაღებზე უსაფრთხო ოპერირებისთვის. ეს არის AGRAS T40, უახლესი, ინოვაციური და მძლავრი აგროდრონი.